ჩვენ გვაქვს მრავალწლიანი გეგმა და პირდაპირ გეტყვით რომ 13 წელს 2013 წლის გეგმაში ძირითადად მოსამზადებელი სამუშაოები იქნება განხორციელებული. Ჩვენ არ ვაპირებთ rezervis gadamzadebis, ასე ვთქვათ, დაწყებას 2013 წელს. Ჩვენ ვაპირებთ არსებული rezervis სამობილიზაციო შესაძლებლობების შეფასებას, ანუ მობილიზებული იქნება გარკვეული შემოწმებული იქნება rezervში რიცხული ჩვენი მოქალაქეები. Ეს დაგეგმილია უკვე დროშიც და სივრცეშიც, მაგრამ წლევანდელი წელი იქნება რეალურად პოლიტიკის შექმნის წელი, მათ შორის შესაბამისი გადაწყვეტილებების მომზადების წელი. Samobilizația და სხვა კანონმდებლობაში ცვლილებების შეტანის წელი, ანუ მოსამზადებელი წელი, რათა 2014 წლიდან დავიწყოთ ეტაპობრივი გაწვრთნა უკვე როგორც საბრძოლო ტერიტორიული, ასევე სამოქალაქო რეზერვის. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, ჩვენ სრულფასოვან წვრთნაზე rezervis gadavolt albat aseve 17 წლიდან. Manamde ikneba mosamzadebeli samushaoebi da natsil-natsil sabrdzolo samokhalako rezervis gatsvrtnasats davizgert, magram es sruli tsikli sabrdzolo rezervis momzadebis ukve stabiluri sistemis shekhmis, soret 2016 წლის შემდეგ იგეგმება. Kidev ertkhel vitqves dagavshirebulia im finansebta, rasats sazogadoeba igebs tavdatsvistvis. Chven sami tipis rezervs vknit, es ari amotsana. La tot momentul când ajuns trebuie să deșeva, să ierta șoris, să ierta șoris, să camuți ჩვენს gauziare, tu magram, ჩვენ ziritat, deschineva, sabzolo tipis rezervi, operativul Ianu Romelic, cu edena copii, am zadeb, stuiton, sabzolo cu edena copii, misi șef se vistuis, te dar ar celor smu am zadeb, se rog nuli, guardia, esaris, de teritoriul de samokala cu rezerv. AS, forme vikneva rezervis. Კაცერილი რაოდენობა და თანხობრივი ასე ვთქვათ გეგმა თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ აპრილში, როდესაც ჩავატარებთ შუა აპრილში ამ ბრიფინგს.